მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. რაცნო გასაკეთებელი პრაქტიკულად ყველაფერი გაკეთდა. იმისათვის რომ ვერ მოსულიყო. ვერ მოსულა ტერორისტები ხო არა ვარ თუ არ მოკლავთ ძაგ და ეხლა. ამიტომ ვიზას მიზანი არის მიღწევა. სანქცია არის ჩვენი ორგანიზებული პოლიტპატრონების და ადამიანის უფლება დამცველების შესაბამისად თითოეულ საკითხზე რაც აქ მოხდა, რა თქმა უნდა ჩვენ ავიღებთ და ვიღებთ მას უცხებლობას, იმიტომ რომ ამ ყველაფერს ორგანიზება მოახდინეთ ჩვენ. რა შეიძლება სხვა შემთხვევებს, რასაც მე ხედავდი შორიდან, მე დავინახე იქ რაღაც შეხვა შემოხლა, იგი უგულავას შორი ახოს, თუმცა ვერ დაგიდასტურებ მანამდე ვერაფერს, სანამ კადრებს არ ნახავ, მე რეალურად ვერ დავინახე იქ რა ხდებოდა. აქეან გავიმდინარე, მას შემდეგ რაც ჩვენ გავეცნობით იმ კადრებს და კადრებს თქვენ გადაიღეთ ტელევიზიის წარმოადგენლებას, შემდეგ შევწვით კომენტარების ადგილას. ამიტომ მე მოგიწოდეთ ფორმი. აი მოგიწია. არა. მე ძალიან კარგად მეწყობა. ძალიან კარგად მეწყობა. და მე მიწვენიო, ერთად მოიყვება, რომ გამოყოთ კონტენტი. მაგრამ მე მოგიწოდეთ, რომ კანონის ფარგლებში მოყვეთ. არ შეიძლება რომ ყველა პრეზიდენტი მიუხედავად თქვენი გაქცევებისა, არ მისცეთ უფლება და საშუალება რომ მოვიდეთ და თქვენ გამოვიდეთ. ეს არის დაუშვებელი. არა, არა. ძალიან გქოთ მიეცით საშუალება. დამატებით. არა, არა, არა. რომ დაიწყო კანონი. არა, არა. რომ დავიწყოთ თქვენი უფლებები. დავიწყოთ თქვენი საფუება. და დავიწყოთ ჩვენი უფლებები. შოთა წავედით რა ყველა სუთხა და წავედით აზ მართლა ახლა ყველაზე ხარ ა ჩვენი მიზანი იყო სააკაშვილმა რომელმაც ესე იგი რომელიც გამოსულიყო რვა რიცხვში ქუთაისის პარლამენტში ჩვენ მეძოდით რომ დავხვდოდეთ იქ მაგრამ მან ეს ინფორმაცია მიიღო და აქედან გამომდინარე გადაწყვიტა აქ შეკრება ჩვენ არანულად ვიმოქმედეთ და შევიკრიბეთ აქ პოლიტპატიმრები ჩვენ მოვითხოვთ სააკაშვილმა გაგცეს პასუხი რატო დაგვაპატიმრა რისთვის დაგვაპატიმრა რას გვერდოდა იმ ადამიანებს რომელი ადამიანები ძირძოდი საქართველოს ტერიტორიის მშენებლობისათვის ვიცადეთ ჩვენ ქვეყანას ვიცადეთ ჩვენს ერს ქართველ ერს ქართულ მიწას რატომ შეყარა მან თავის კონცლაგერებში რატომ გვაწამა რატომ ქცემა რატომ დაგვანგრია რატომ დაგვანგრია ოჯახები ეს ხო და მე ის უკვე მას ამოეწურა ვადა აღარ არის პრეზიდენტი 20 იანვარს მას ამოეწურა ვადა ის არის ვადა გასული სააკაშვილი ის არის კრიმინალი ის არის დამნაშავე სადაც ის მივა დავხვდებით ჩვენ არ მივჯოთ იმის საშუალებას რომ მან კიდევ ერთხელ მოატყილოს ქართველ ხალხს